როგორც დაგპირდით მეგობრებო, ტყუპისულები. ტყუპისულები არიან ადამიანები, რომელიც ერთი სულისგან გაიყვნენ და ჩამოვიდნენ აქ დედამიწაზე გაკვეთილების გასავლელად, გამოცდილებების მისაღებად. გაიარონ ის გამოცდილებები, რაც გასავლელი აქვთ. და ახლა ტყუპისულები ბევრი იქნება. გამოფხიზლებული ადამიანები გაცნობიერებულად აირჩევენ ავატარს, ვისთანაც უნდა გაიარონ გამოცდილება, ვისთანაც უკვე გაიარეს ის, რაც გასავლელი იყო. ამ ყველაფერს მათ რეაქციებს სისტემა აკვირდება. რატომ ამრავლებენ ახლა ამ წყვილებს? ამ წყვილებს შორის არის უდიდესი კოლოსალური ენერგია გამოყოფილი, თბილი, სულიერი მიზიდულობა. ერთდროულად და პლანეტას სჭირდება ახლა ეს ვიბრაციები, რომელიც მენტალურ დონეზე შეერთებით მოქმედებს მთელ კოლექტურ ვიბრაციებზე, ანუ გამოფხიზლებულების შეერთებით ტრანსფორმირდებიან სხვა ადამიანებიც. რა ინსტრუმენტიც არ უნდა გამოვიყენოთ ადამიანის ტრანსფორმაციისთვის, ყველაფერი წვეთია იმასთან შედარებით, რა ტრანსფორმაციასაც აკეთებს ტყუპისულის შეერთების ვიბრაციები და ამ ტყუპსულებს შეუძლიათ მასშტაბური რეალიზება, შეუძლიათ შექმნან სამყაროები და აქ დიდი მნიშვნელობა აქვს ქალის ენერგეტიკას. ის თუ რა დონეზე იცის ქალმა რა სურს, რა მასშტაბებზე უნდა რომ გავიდეს, რადგან ქალის სურვილი ბევრს ნიშნავს და ძალიან ლამაზი იქნება ეს პროცესი. ყველა გადის თავიდან კარმულ ურთიერთობებს, რომ მოიშონო კარმული პროგრამები. ახლა მიმდინარეობს მასშტაბური წმენდა. ვინც ტყუპსულთან შეერთდება, ის გამოეთიშება ტრიდე ველს. დაგვავიწყდა, ვინ ვართ ჩვენ გვეძინა. უნდა ყოფილიყავით სისტემაში, არ უნდა ყოფილიყავით გამორჩეულები მასისგან. ანუ ჩვენს ენერგიას ხარჯავდით იქ, სადაც არ უნდა დაგვეხარჯა. ჩვენ გვეგონა, რომ ყველასთან უნდა გავცეთ. მეგობრებში, ნათესავებში არ აქვს მნიშვნელობა, სად, არასწორად გავცემდით ამ ენერგიებს. როცა გამოფხიზლება იწყება, შენი ენერგია გიბრუნდება შენ და შენი გამოხატულება ხდება შენი ენერგია. პერიოდი ტყუპსულთან შეხვედრის თითეული გრძნობს, რომ ვერ უძლებს ამ ენერგიას. თითქოს თავში გიზის ადამიანი და არ იცი, საწაიღო როგორ მოიშორო ეს სიყვარული გულიდან. მიმდინარეობს ცნობიერის დამუშავება, კოლოსალური დამუშავება და აქ მაინც ქალს უწევს მასშტაბური დამუშავება. ქალი არის სტრუქტურა პლანეტის, ქალის მხრიდან მიმდინარეობს მოწესრიგება და აქ მან ქალმა უნდა იცნოს, რომ თავარი თვითონა ტრიდეში, კაცი იყო მთავარი თავისი ჰორმონებით. მეოთხე დეში გულია მთავარი და უფროსებით მაღალ ვიბრაციებზე კაცი ქალის გარეშე ვერ გადადის. კიდევ ერთი მიზეზი, რატომაც ჩქარდება ამ წყვილების შეერთება. ბევრი ტყუპს არ მოუნდება ამ კავშირის დახურვა, ანუ აპრიორში არ არის აუცილებელი ფიზიკურად ერთად იყვნენ. ასტრალურ პროექციაში ყველა ვარიანტში ერთად არიან. ფიზიკურ ავატარებში მენტალური კავშირიც კი საკმარისია, თუმცა ფიზიკურად შეერთება იწვევს საოცარ ვიბრაციებს. ზოგჯერ წყვილი ამას ვერ უძლებს. შესაძლებელია თუ ორივე გამოფხიზლებულია და როცა სისტემა ხედავს, რომ შენ არ გამოდიხარ შენერწმუნებულებებიდან, ილუზიებში ხარ, არ ცდილობ იპოვო საკუთარი თავი, ფიქრების შიშები, ურთიერთობების გაუფერულება, არ ამბობს ადამიანი იმას, რაც სულში აქვს, როგორ გამოუტყდები ვინმეს, რომ მიყვარს. ესეთი ინფანტილური პოზიცია 90% შემთხვევაში კაცებს აქვთ. ქალი ემოციურად უფრო გახსნილია, შეუძლია წამოაყრან ტალონს. აი ახლა მაგალითად მევგრძნობ და ვამბობ, კაც შეუძლია ეს არ ილაპარაკოს, აქედან გამომდინარე განვითარება უფრო რთული ხდება, ბლოკები უჩნდებათ უფრო მეტი. მეხუთე ჩაკრის ჩაკეტვა, ჰაერის უკმარისობა, მძიმე შინაგანი მდგომარეობა, ფილტვების ზურგი, როცა გზნობს და არ ამბობს, არ გამოთქვამს. მან თუ არ აირჩია თავისი ტყუპი, ის მიდის, მას მოუწევს ახალი გამოცდილების გავლა. თუ ქალი გამოფხიზლებულია და გააქტიურებულია, მის ველზე შემავალი ყველა კაცი არ აქვს მნიშვნელობა, ვინ არის მეგობარი, ნათესავი თუ საყვარელი ადამიანი, ვინც იმ ქალისთვის რამეს აკეთებს, უანგაროდ, უბრალოდ იმიტომ, რომ ქალს რაღაც სურს, მეგობრულად თუ სიყვარულისთვის, ამ მომენტში აფართოებს თავის რეალიზაციას.
ქალის ენერგო ველით იმუხტება ქალს რაღაც სიამოვნებს, ამ სიამოვნების ველზე კაცი იმუხტება და გადის რეალიზაციაში. აქედან გამომდინარე, ნათესავს სულთანად შეიძლება გახვიდე რეალიზაციაში, თუმცა ეს ისეთი მასშტაბური ვერ იქნება, როგორც ტყუპ სულთან. როცა ერთ ტყუპს ისევ ძინავს, მას უტევს კაცის სცენარების გავლა. თუ აქაც ვერ გებულობს, კიდევ უფრო მძიმე სცენარებში უშვებენ. ჯანმრთელობა, ფინანსები, კარმული ურთიერთობები, ოჯახი, ყველაფერი ინგრევა ფატალურ შემთხვევამდე შეიძლება მივიდეს და მხოლოდ იმიტომ, რომ მიხვდეს და დაფიქრდეს, რატომ ხდება ასე. გქონდა ტვირთი, ახლა უფრო მეტი გახდა ეს ტვირთი. მეგობრები, ნათესავები, მათ აქვთ პროგრამები, რომ კიდევ უფრო რომ გეშინოდეს შენი სოციალური მდგომარეობის, რელიგიის, ნაციის, ასაკის, ეს ყველაფერი ილუზია, როცა სულები ხვდებიან, ერთმანეთს არ აქვს მნიშვნელობა ფიზიკურად შეხვდით თუ არა. როცა ყველაფერს გაწმინდავთ, ეს არ იქნება ჩვეულებრივი ურთიერთობა, როგორც იყო ტრიდეში, ანუ სამდეში რა ტრიდეში. არ იქნება ვალდებულებები, იქნება მხოლოდ სიყვარული და სიყვარულში გაცემა ერთმანეთის მომენტში. არ იქნება ბანალური, ვინ რას გამოიმუშავებს, ვინ რას აკეთებს, ბანალური ეჭვიანობა და ეგოისტობა. ავტომატურად უკავშირდების სულით ხდება ერთად რეალიზება და ახალი სამყაროს შექმნა. ბნელი მაინც მოდის, ანუ პროგრამები მაინც მოდის ნათესავებიდან და მეგობრებიდან, რადგან მატრიცა ყოველთვის წინააღმდეგია ტყუპების შეერთების, ამიტომ არ ღირს სასაუბროთ. როცა ამას გავიაზრებთ, როცა მიხვდებით, რომ ეს ჩვენი პროგრამაა, როცა დავინახავთ, რომ ეს ჩვენი ტრიგერია, ის, რასაც სხვა გვეუბნება ჩვენზე, ჩვენს წინააღმდეგ, ესე იგი შიგნით გვაქვს რაღაც დასამუშავებელი. წყვილი დგას მიზანში ყველა მხრიდან სამდე მატრიცაში. ისეთი ძლიერი შინაგანი დამუშავება მიმდინარეობს, ვერც ხვდებით. ხშირ შემთხვევაში ვხედავთ, რომ პიროვნულად ამ ურთიერთობების გაგება არ შეგვიძლია. ეს ყოველთვის წესების წინააღმდეგაა. სისტემამ კარგად მოიფიქრა პროგრამა, ამიტომ იოლია უფრო ის ურთიერთობები, სადაც ყველაფერი გასაგებია, სადაც ყველაფერი ბანალურია, სადაც ყველაფერი უბრალოა, კარმულია, ანუ რა ხდება? რაღაც პროგრამა გვაქვს და ის პროგრამა, რომ დავამუშავოთ, გვხვდება ესეთივე ადამიანი, ვინც დაგვანახებს იმას, რაც ჩვენშია. ეს ყოველთვის ტკივილით ხდება. კარმულ ურთიერთობებში კარმული ურთიერთობა არასდროს არ მოგცევს იმის საშუალებას, რომ გადავიდეთ შემდეგ საფეხურზე. უნდა დავასრულოთ. მაგიტომაც საჭიროა ეს კარმული ურთიერთობა, რომ რაღაც პროგრამები დავამუშაოთ. როგორც კი მიხვდები პროგრამას, იმ წუთში იცვლება ყველაფერი. როგორ ხდება ეს ხშირ შემთხვევაში? მე ვირჩევდი ქმარს, რომელიც ყავდა ბებიას, ან როგორიც იყო მამაჩემი. მე ვირჩევდი ცოლს, როგორიც დედაჩემია, როგორც ნათესავებისთანაც კომფორტულად ვიქნები, კარგად მომიმზადებს როგორც დედაჩემი და ასე შემდეგ, ბევრი რამის ჩამოთვლა შეიძლება. ყოველთვის რაღაც პროგრამა მოქმედებს და ამ დროს შეხვდები ტყუპ სულს. და მიმდინარეობს გლობალური წმენდა, მქონი გავაფრინე. ტყუპის სულების პროგრამამ შეიძლება ტრიგერი მოგცეს და ტვინით დავიწყოთ ძიება. ფრთხილად უნდა ვიყოთ, მხოლოდ გულით შეიცნობა ის. მადლობა თუ გამიძელით ბოლომდე.